gjobat më kësa me bitë, qënë të gjithë debativë e Unionës të Qivipot, qënë të armuat gëndorë organizacijës, partnerë bësakëza usakë të këllë rishtuis, me në këllë pashilovë, kam dhe vërisht të ushtomare, qënë një organizacijës vë buarës a e së ka cine buri në mjenë, në nësë zba gjithë këtë jetë, me më të armu gëtë gënë, qënë Hollandijë një partnerë, Iona Katsuke, omeli të armuat gëndës organizacija EOAS. Qënë të rëzë minda kësa urot, inovacijur projekte, sa xëllëtodebit me bëgurë të zëbi, projekte të midan jaris më artivi, shemë cilëte sa kartu dhe të zëbë dhe sikti glianuba dhe traumatizmi. Ta esë inovacijuri projekti, qënë të arcumën e bëgurë i vartë, sa shuar në basë misimës. Sa kartu dhe shmë sa xëllë oba su pro, me bëgurë të usatë të zëbë dhe i arë. Marë, vidre, ta uvi cëhebdi, titëm projekte dhe sa ubarës, Minda kalkiri gët e finjipti, romenit salba të kënë njësi, rritëpiz gamo i kënë e ban. Es... Këmë alba këtë të tësra e rëstu. Ara... Ajë vë njësi, sapa? Es rritëpiz që e në baron, gamo i kënë. Bërë në vërti për rritëpiz e rëstu. Aba mi të halës, vinë kartë pasukës, gamësën, sërë pasukës, mi rëllë, vinë sa të përës. Këtë arë, si. Qërë më putëmarë? Qërë, si. Mi të halë, guarë një antë. Samë sa kitu, ja. Kumë të rëshë si me nebe, nëjë dhe sërë, shkirë të apin, dhaka u shire kërë, dhaka u shire kërë, usap të kërë bastan, dhaka u shire kërë. Qënë shkollë të rëllë, usap të kërë bastan, Հոլ եմ վերխետ ամը շիրատ, պեղետ մի կոյի տատմոսիարուլից իմիս գամը զոտյոր, կոյի տատմոսիարուլից ու միստուտավեր, վերխետ ամը նուբրալոտ սիչկար է տետոլովիս արկոնա, դա ես արիս մարդիվի յապի անի սաշուալ Անսաց անսաց մելի զիկի դեպա, չանտաց զիկի դեպա, այս արս կովազ է եյապի սաշոլի բար ասասկույակ զեպ ուտ կելուրի դա մարդիվա դա մագրդեպա, այս արս չյենի պրոյեկտի կոնդա էրտերտի պրոյեկտի, ես տոնել պարտնիորետան սոգի էրտ Եվրոպիսկույակ Projekt që jam e gëbruni kësebi. Vidre projekte da uistotit sa u bërës, ta qenë partnerës Jonas në qëmë dhe situa, zoga dhe të mikëtët problemaze gjithat. Albat, arë arse bëftak adami janë i samcu harot, visat akhlobeli janë i sarmut, amden i akhob zivar, da i pëpat, qënë zgarëshe mo amden akhlobës me gëbërës, da martënia, sakzau shemë të lëkho. Albat, kharë, amisisa. Ese me mësoklios, ese zarlian dhe di problema gëhta, gansa kutrebit bolu ati celi, Սանշվալով ձելից աչխտեպա միլիոնձ է մետի ադամիանի կտեպակ զեպսե ավարի է բիշետեկա, սաղզավոր շեմքրով է բիշետեկա, սաղզավոր շեջարտով է բիշետեկա, որմուզդատ միլիոնձ է մետի ադամիանի իղեպ տրամումած, կանսխուակ Հոլազեմ թավար ես արիս որիատանց ատիցլիս կուրեղ է բիտ, դա դաստուրդարով, ես արիս Սիպտելիանովիս էրթերթի ձիրիթատի միզանի միզեզի, սոպլիոշի, թխութմետի դա նուզդավոտ ծլամդի ախալգազդեմ շորիս, դա դաստուրեպուլիարով, Այս սակարտելո ստատիստիկա, սագանգաշով իթարելա, դիտքո չումանց իրկում ող ստեպա ես, հետա ուտրով, հետա ուտրով, հետա ուրիատաս թորմեջ, ռոմելից գայիսա դա,
After Sakao Shenko, over guys, 70%, 20% guys are the Dasha of Butaris, 20% guys are the Gardas Butaris. I'm looking at what has Adamian there, Dasha of Vetron, Gobre Biari, and Asno Biari, and Akadan, Umetesu Baris, Ahal Gazova. You say, you missed my midterm, Sakao Shenko, Algam Steva, Magan Chuntan, Samsuha, the Shenko, Steva, Dalian, Zimetram, Vitan, Patalura, Suldeva, from Arvits out. Elementary across the Sasas, each car, where they be Chapkutis, Areva, Ketsotineva, Nobilis, photographic, Rogarda, Izuela, Rai, across each car, Areva, Beria, Factor, a vehicle. Sadas to Republia, Sakato, Shaka, the Damian, Garda, Solis, 30 irritating Mises, Rasas, the official statistics, Adas to them. The Kansa Putre, Victoria Tastormichi, Moimata. I'm a secretly and one region. Setash in Tianich, Sadas project, Rasasque, Ganat Levis, Kutki, Rasasque, Asuleba, Upronaglebia, our out of the direct ministry. Yes, I've got a lot of contaminates, called Yuri Rialuba, Samsohar, 20 television, Gadaits, and I said, Sura Tavisashinelli, the whole of them in the forum, those direct of Kumbers Mokta, Sadas, Kutia Damian Dalubu, but I think it's good for one in Bausch. The rat of the Baiser. Самоидгинет ორი შეჯახება ეს შეჯახება პროგრამტი რომ არა და სავარაუდოდ აქ იყო ბედის პრობლემა აქ იყო მაღალი სიჩქარის პრობლემა აქ იყო ბავშვის წინ დასმის ანუ ეს ბევრი რაღაც ჩვენ რასაც ქვია კულტურას დაცვას ჯერჯერ ძალიან დაბალ დონეზეა თუმცა ეს მიდის ვითარდება მაგრამ არა საკმარისად უ ყველაფერი რატომ ხდება ეს დაბალი პოლიტიკური ზათყობნა რასაც ქვია ეს პოლიტიკური რა არის ბევრი საკითხები საქართველოს ბევრი პრობლემა აქვს მაგრამ ამ პრობლემაზე არ არის ის სათანადო ყურადღება რასაც ის იმსახურებს როგორც პარტიების პოლიტიკის ხელისუფლების მხრიდან ისე საზოგადოების მხრიდან ზოგადად მოქალაქეები მაინც პასიურები არიან ყველა ფიქრობს რომ ხდება ეს და აი ეს პასიურად უყურებენ მოვლენებს არის ცირი დაფინანსება ამ პროექტების არა და დაფინანსება შეუძლია ბევრი რაღაცა ავიცილოთ მე განათლების დონე დაბალი როგორც ავტოპარკია მოძველებული გზები მოითხოვს გაუმჯობესებას უსაფრთხოების თვალსაზრისი კანონების აღსრულება არ არის საკმარისი და ამავდროულად რა ხდება საქართველო არის გამტარი ქვეყანა ხო მოძრაობა ნაკადი 2012 წელს გაიზარდა 9% ესე იგი რა გამოდის რომ გაიზარდა ეს ნაკადი საერთ გადაზიდვების და თქვენ წარმოვიდგინე ამ გადაზიდვებს ძირითადად ახორციელებენ დიდი სიმძლავრის და დიდ ტრაილერები რომლებიც Quite 80% გადარჩენის შანსი. Მაგრამ თუ ეს სიჩქარე უკვე 70 კილომეტრს აჭარბებს, მაშინ Quite-ის გადარჩენის შანსი პირიქით 80%-ით ნაკლებია. Და თქვენ ალბათ იცი საქართველოს ზებში 30-ი მე მგონი დადიან თუ? აი და აი უფრო დადიან ალბათ 60, 70 ხო თუ როგორ დადიან? ა? 30 რატო ვერიგი? იმიტომ რომ სიგნალები იქნება დედაცინო შემოსალე, ვარ ატომაზე რომ ესე იგი ეს რაზე მიუთითებს რომ არ ხო, რომ დაიწყება შეურაცხყოფა, დაიწყება და ეს რაზე მიუთითებს რომ ის განათლება რასაც ქვია ქუჩებში, სადაც ხალხია, სადაც მოძრაობა, სადაც ბავშვებია, სადაც დაბალი სიჩქარე შენარჩუნება და ამ გვიჭირს და ეს პრობლემა დასაშვებია, სადაც ეს რაღაც პონდორია როგორ როგორ რასაც ქვია უსაფრთხოების კონტროლების დანერგვი თბილისთან შედარებით სამწუხაროდ დაი მანქანა დაიჭერა ორ ქვეითად მოსიარულეს. ესე იგი სავარაუდოდ მაღალი სიჩქარე უარყოფილიყო გადარჩენის შანსი იქნებოდა მეტი, ხო? შეიძლება ქვეითად მოსიარული არყოფდა, მაგრამ ვიძახი იმაზე რომ სიჩქარე არის გადამწყვეტი ქალაქებში. იქ სადაც სიჩქარე მაღალია, ალბათობა ენერგიის გადაცემის და ტრამვის მიღების და ადამიანის ორგანიზმზე არ შეუძლია ტოლერანტობა ამ და მაღალი რისკია რომ დაიღუპოს.
Ну, ეს стереотипი, აი შეხედეთ. ევროპა, მოძრაობა, თბილისი როგორ არის? აი ესა იგი ევროპის ქალაქი თბილისი. და მე მე მაგა ტრანსპორტს ხედავთ, ხო? ჩვენ რომელი ჩვენ ჩვენი არის, აი ჩვენ ესა თბილისი, ესა ევროპის ქალაქი. ის ჩვენია, ჩვენი ზოგადად ეხა პირობითად ჩვენთანაა ეს ტრანსპორტი რომ გადაჭედილია. ეხა ყველაზე მთავარი პრობლემა, როცა საგზაო უსაფრთხოებაზე მიდის საუბარი, საუბრობენ რომ იქ ზები, იქ რაღაც მთავარი არის стереოტიპები, სტანგრევა. стереოტიპები რა არის? რომ აიყო ეს стереოტიპი საქართველოში, ეხა წერზე გვედი იწევს დაავადებას. გვედი თუმე პირიქით ხელს უწყობს ავარიებს. გვედი თითქოს არ არის აუცილებელი რაღაც ეს стереოტიპი. არის მე ხელს ვატარებ რამდენი ხანია მაგრამ დაავადება არ გამჩენია. და ის დაავადებას ერთი ერთი გადაცემა ერთი ტელი გამყანი სამყანის შემთხვევაში ახსენეს რომ კიბოსიც ვერ შო. კალიჩი. მეორე ყველაზე სასაცილო ის არის რომ ყველა სამწუხარო ის არის რომ უბრალოდ რომ ყველა ფიქრობს რომ ეს ჩემი ესე იგი ეს რაც ხდება ესა ბედის წერა ეს არის რაღაც არ შეიძლება რომ ასე უნდა მომხდარიყო და რაღაც ფარის ქვეყნები სადაც ამას რელიგიური ისაა საფუძველი მაგრამ ზოგადად რას ვამბობ რომ ბედის წერა არ არის ეს ხალხო თუ დავიწყოთ ელემენტარულად წესებს ყველაფერი შეიძლება ავიწიო და ყველაფერს გაკეთება შეიძლება აი მარტივი მაგალითი საწოლი თბილისში როგორ მოგვარდა პეკინზე ხო აი ხედავ გადასასვლელიც არის უსაფრთხოების კონტროლიც არის არქი ძალიან ძვირი მოგვარდა ხო იქ როდის მიგინახია საწოლი ხა არა იმიტომ რომ მოგვარდა, ესე იგი ამის მოგვარება შესაძლებელია. და მე ერთი კითხვა მაქვს შეიძლება. ანუ ავარიაში ხარ შეიძლება. უბედი რო ეკეთებოდა, გადარჩებოდა, გამიგიეთ. უბედი რო ეკეთებოდა, გადარჩებოდა. ისეთი თუ ყოფილა რომ უბედი რო ეკეთებოდა, გადარჩებოდა და ისეთია. უბედი თუ გიკეთია გადარჩენის შანსი. უბედი რა არის? გეტყვი გავი, თები რო ყოფილი მაგარია მანდ. ან გამიგია რომ არ რო ეკეთებოდა, გადარჩებოდა, მაგრამ რო არ ეკეთებოდა, უფრო გადარჩებოდა ისეთი ვარიანტი. არ არსებობს. თუ გაიჭედა იმ ხო ან მაგას ეს არის ძალიან მინიმალური რატომი ეს ყოველთვის კეთება დადასტურებულია კვლევებით კეთება პასუხი გაცენტრ რომ რა არის ყოველთვის თავიდან პირველი რომ პირველადი შეჯახების დროს ადამიანს მისვე საშუალება დაიჭიროს და თავზე ატუ დარტყმა არ მიიღოს ესე იგი 60-40% გიცავს აი ამ პირველადი და ენერგიის აფგან თავის დასაცავად და ძალიან მინიმიზერული შემთხვევებია, როცა აი ნონო რაღაც რო ცეცხლი ჩდება და შეიძლება იმ შემთხვევაში ვერ გამოყვიდეთ, მაგრამ სხვა შემთხვევაში ეს არის რო ეს არის როგორი სტანდარტი, რომ ბავშვისთვის ამას ვინც ზის მანქანაში ხო, პირველადი დარტყმის ესე იგი შედეგების თავიდან ასაცილებლად არის საუკეთესო საშუალება. დამჯერი საშუალება ბავშვებს და ეხლა რა არის საჭირო? აი ჩამოვიყოლეთ მოკლედ, მე გადავალ ჩვენ პროექტზე, რატოა ჩვენი პროექტი კარგი? ჩვენი პროექტი არის, რა ჩვენ ფიქრობთ, ავტორები ფიქრობთ, რომ აი ყველა კომპონენტს პასუხობს და დაახლოებით. პირველი პასუხობს стереოტიპების დაძლევას და როგორ? ჩვენ ვიძახით რომ ხალხო, შეიძლება ამის ყველაფრის გამოსწორება. შეიძლება შენ პრობლემა იყოს რა? არის ჩემ მეგობარი მიყვებოდა ბორჯომში, მიდიოდა უნდა და შესვა ქალაქში და ნიშანი ვერ დაინახა, რომ აგზავნის ვერ ნახა ნიშანი თუ შეიძლება და შესვა და თურმე ხეეფარებოდა. ხო გამიგეთ? და რაღაც წრედა, ატრა იქ რაღაც პრობლემები შეექმნა, მანქანაც ეხა ჩავარდა. არა და მარტივად აი საგზაო ნიშნის ხომ? რასაც ქვია, რო ჩანდეს, მისი ხილვადობა რო გამოსორდეს, ხო? რაღაც პრობლემას მოაგვარე. ჩვენ ვიძახით რომ თუ არის ზებრა გადასასვლელი, მოსატესიგებელი, თუ არის მარტივი რაღაცა, შენ სიუბრივი რო ხედავ ყოველდღე პრობლემას უქმნის მოძრაობას როგორც შენ ისე მანქანებს და შენ შეგიძლია ამის გაკეთება ჩვენ ვიძახით რომ უნდა გამოასწორო ეს და საგზაო უსაფრთხოება ისეთი რაღაცა რომ პატარა რაღაც ინვესტიციები პატარა ძალისხმევები შეიძლება გამოსორება სიტუაციის იგივე ეს მარტივი რაღაც რაც განახეთ ხო ეს რო ატარო სახელმწიფო უბრალოდ ხელული იქნება 150 მეზე თავარი მეორე აი стереოტიპების დაძლევასთან ერთად არის რისკი ჯუბები 35% ავარიების მოდის ახალბედან წყოლებზე, ვინც პირველი ორი წელია ატარებენ მანქანებს. იგივე განათება, ხო, ჩვენ რა თავარი პრობლემა ის ფეხით ქეითად მოსიარული სადგადადი წყოლები რო ასიგნალებენ, ხო? ეს ყველაფერი განათებაა. აი ეს განათლების მიმართულებით უნდა გადაიდგას უფრო კმედითი ნაბიჯები. კი არსებობს ეხლა სწავლება, მაგრამ ის არის არასაკმარისი. უფრო კმედითი განათლება ყველა მონაწილის გზის, ვინც მონაწილეობს და განსაკუთრებით ახალბედან წყოლები. უფრო მეტი
ტრენინგი მათი. მესამე რაც შეეხება კანონმდებლობის სრულყოფას. კანონმდებლობა ჩვენთან მაგალითად 12 წლამდე ბავშვები წინ თუ გიზის მანქანაში მოჯერ ჯერჯერობით არ ჯარიმდება ეს. არა და არ შეიძლება და ეს უფრო კაფიოთ ეწაროს რო უნდა დაჯარიმდეს. ეს ადამიანი ვინც წინ დასვამს 12 წლამდე ბავშვს. ხო აი მაგაზე არ არსებობს დაჯარიმებული, უფრო კაფიოთ უნდა გაიწეროს რომ აი ხო სამართლებრივი ოფიცერი ნახავს შეიძლება ეგრევე დაჯარიმება და ჩვენთან კიდე ვიცით პატარა ბავშვებს წინკი არა ზოგჯერ საჭესთან ზვამი და რაღაც ტრადიციები არსებობს. უსაფრთხო გზები. გზები შენდება საქართველოში კარგია, მაგრამ ეს გზები უნდა იყოს უსაფრთხო ყველასთვის. საზავო მოძრაობა არ არის მარტო მანქანა, არის ადამიანები, რომლებიც ფეხით ქვეითად გადაადგილდებიან, ყველას არ ყავს. მანქანა არის მის ველოსიპედით და თუ გზა შენდება, უნდა იყოს ეს ამ ადამიანების ინტერესების გათვალისწინებული. რომ შეეძლოთ უსაფრთხოდ გადაადგილება. ეს არის უსაფრთხო მანქანები, სამწუხაროდ ამ მხრივ არ არის ისეთი ვითარება, კარგი ვითარება, იმიტომ რომ ჩვენთან მანქანების 50%-ზე მეტი არის 10-12 წელზე მეტი. ტექ შემოწმება არ არის, მაგრამ ამ პრობლემას სახელმწიფო როგორმე უნდა მიხედოს, იმ თვალსაზრისით რომ წაახალისოს და ხელი შეუწყოს ისეთ მანქანების გამოჩენას, რომელიც უფრო უსაფრთხოა, უფრო ახალია, ამასთანავე ალბათ შემოწმებას რაც შეეხება, უფრო კაფეო პოლიტიკა შემოვიდეს და თავიდან შეიძლება თვითონ დააფინანსოს ეს რომ მანქანები ელემენტარულად მაინც გახდნენ უსაფრთხო. რასაც ქვია მუხურზე. არა დიდი ძველი მანქანები დიდი პრობლემაა. და თავარი არის ყველას პასუხისგებლობა ჩართულობა. ეს არ არის საგზაო, ეს თემა არ არის მარტო პოლიცია. ეს არ არის მარტო განათლება, ეს არ არის მარტო პირველად დახმარება. ეს ყველას თემაა, რას ქვია. მედია აშუქებს ამ პრობლემას როგორ შეება გადაცემა, სიუჟეტი, არ არის საუბარი იმაზე, რამ გამოიწვია, არ არის დისკუსია აქტიური საზოგადოებაში, როგორ შეიძლება დაუძლიოთ ეს ჯანდაცვის პრობლემა. ყველა უნდა ჩაერთოს, მედია, ბიზნესი, ბიზნეს შეუძლია მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს როგორ. ყველა დიდ კომპანიას ყავს ინტერიერი, მხოლოდ ავტოპარკი რო. შემოიღოს უსაფრთხოების გაზარდოს უსაფრთხოების სტანდარტები, რასაც ქვია მართვას. ბოლთა ტრეინინგის პროგრამები შემოიღოს. აი უსაფრთხო ზებთან დაკავშირებით არის ჩვენი პროექტი განსაკუთრებით მაინც, იმიტომ რომ ზების რაღაც მონაკვეთებზე პრობლემა არის სიჩქარის მენეჯმენტი, როგორც ვთქვი, არის პრობლემა რომ დაკავშირებული იმასთან, რომ არის 10% ზების, სადაც ხდება მუდმივად რაღაც ავარიები. რატო ქვია ჩვენს პროექტ მეგობრული ძები და შავ წერტილებზე რატო გვაქვს აქცენტი? არის ჩვენს ირგვლივ ზები, სადაც მუდმივად მეორდება ეს საგზაო შემთხვევები რაღაც მიზეზების გამო. ჩვენ გვინდა ამ შავი წერტილების დადგენა, მერე მკურნალობა, როგორც შეგვეძლება მოქალაქეებთან ხელისუფლებასთან ჩართულობით და გავხადოთ ეს ძები უსაფრთხო და მეგობრული. და ამ დასთან დაკავშირებით მე მინდა ჩვენს პარტნიორს იონას თხოვო აგვიხსნას თუ როგორ მუშაობს ეს გვერდი, სადაც ძალიან მარტივად შეიძლება ინფორმაციის დადება, SMS-ის გაგზავნა და ამით თქვენ სრულ შეიტანთ არა მარტო თქვენს, ანუ საზოგადო თლიანად უსაფრთხოებაში. და ჩვენი მიზანი რა არის მოსმის აქ? თქვენ რომ აქტიურად ჩაერთოთ, თქვენ თუ არ ჩაერთოთ, ყველა თუ არ ჩაერთო მოქალაქეები, ეს პროექტი ვერ იქნება წარმატებული. ვერ გავხდება ზები უსაფრთხო მარტო ყველა პოლიციის ჯარიმებით. ვერ გახდება მარტო განათლები პირველად. ყველამ უნდა გავაკეთოთ რაღაცა. ხო, აი ესა მარტივი და თო იონოს რომ ვიცხრას თვითონ ამ როგორ ფუნქციონირებს ეს ვებგვერდი. მადლობა. ყველა იმის უნდათაც ის მოსერკი პროგრამა ცოტა კარტოდა პროგრამა ძალიან ცუდა. ძალიან კარგად აი will do it maybe in English. Yeah, you can speak Georgian English both. I'll do it in English, but maybe you can translate. Yeah, okay. So I am from the Netherlands, Holland, Yanfal, Mugamechlak, Sodor Samit Sami, Sakatoloshi. The Jemi Organizatia Mishaops, Tbilisi, and we work together with Gela. And so I come from the Netherlands, and in the Netherlands we're a small country, but in the Netherlands we have 20 times less deaths on the road, than Georgia. Yona არის ჰოლანდიიდან. ჰოლანდია ზოგადად სამი საუკეთესო ქვეყანაა მსოფლიოში, შვედეთი,
დიდი ბრიტანეთი და ჰოლანდია მზის ქვეყნებს ეძახიან ამ სფეროში. იქიდანაც ძალიან პატარა ქვეყანაა 18 მილიონი. პატარა ვიდრე საქართველო. ტერიტორია კი. სამარა მოსახლეობით არის 18 მილიონი. 16-17 მილიონი. ტრანსპორტი, რავი, 5 და საქართველოში 5-6 მეტი, მაგრამ სიკტილიანობა აქვს 20 times more per capita. And it's not because we're better in the Netherlands or more clever or anything, it's just because there's more attention for road safety and there's I think also a bit better roads. ესე იგი ეს არის ორი რაღაცის გამო რომ უფრო მეტი ყურადღება ეთმობა საგზაო საფრთხეებას და უფრო უკეთესი გზები გვაქვს. So the good news is that it's going to be pretty easy to reduce the number of road deaths in Georgia because they're extremely high. With a little bit of effort of everyone, I think we can really literally save lives, which is good news. ჩვენ საქართველოს ადგილზე ძალიან პრობლემა შეგვიძლია პატარა ძალისხმევით რეალურად შევამციროთ ეს ადამიანების სიკვდილიანობა ტრავმატიზმის გზებზე რაც მართლა შესაძლებელია ჩვენი ძალისხმევით. So we came with a simple idea. It's nothing that's going to change the world radically, but it's a simple tool that is going to allow normal citizens like you or me to report either when they see a traffic accident or when they see a dangerous spot in the road. ან ადგილ სადაც ეს ხდებოდა თქვენთან კომუნიკაციის მეშვეობით აღმოგვეჩინა ეს წერტილები. So like what Gela says, and we're doing two things with that info, so everyone can report this, and we do two things with the information. Number one is by gathering all this information, we can track where the most dangerous spots are in the road and why accidents happen there. ორ რაღაცას ვაკეთებ. ვადგენ სად არის ეს ადგილები შავი და მეორე ყველაზე მთავარი რაც არის მე რატო ხდება ეს? აი სათა რატოა ეს პრობლემა? We can also we have a bit of funding to also solve some problems. და ყველაზე მთავარი რომ ჩვენ მარტო არ ვადგენ რომ ჩვენ ვთქვით რომ ეს მოვაგვარ და ამის რესურსებიც გვაქვს დიდი არა მაგრამ გამოული რესურსები გვაქვს. ყველაზე მთავარი ის არის რომ მე ვიტყვი და დავამატებ რომ არ იყო ესეთი ყველა მიცოდა რომ ხდება ეს შავი წერტილები მაგრამ ზუსტად რა დროს როდის რა მიზეზით ეს აქამდე არ იყო. And we just started, not even, we didn't even officially start yet, but we have already like the basic website up. და ჩვენ დავიწყეთ ეს პროექტი და ეს პროექტი ვითარდება და უკვე ჩავუშვით ვებ გვერდი რომელიც არის მთავარი კომუნიკაციის ისრაფია ჩვენ. ეს ჩვენ ვებგვერდია. ეს არის ჩვენი ვებგვერდი, მეგობრული ზები. And it's pretty easy. ძალიან მარტივია მისი აქ მუშაობა და ინფორმაციის განთავსება. So people can report road accidents or dangerous things by sending text message SMS to 91155. ეს იგი ორი გზით შეგიძლია. ერთი რომ შეგიძლია გამოგზავნოთ მესიჯი ტელეფონით 911155 ტელეფონით ნებისმიერი და მეორეა ვებგვერდზე ატვირთო ფოტო შესაბამისი ინფორმაცია. So for instance, I can type here what happened with the description, let's say in Kostava Street. მაგალითად რა მოხდა კოსტავას ქუჩაზე? კოსტავას ცოტა it's a bit small here. But I cannot really see what I'm doing but that's not es Kostavas kucha. Okay, Kostava. Okay. We can then select which type of vehicle caused the accident. მე ხდება არჩევა რა ტიპის მანქანა გამოიწვია ეს შეჯახება. Pizabir va vatskapune da raferis dani martivata. And then maybe it came in a crash with two cars and one bike. Esegi rastan ertadan vistan ertad movida es shejakhebashi. And when it happened? Me rodis mokhta. And during the day it is ganmalobashi rodis. Then I can submit it.
And then the information comes in, and then we. Ეს ინფორმაცია მოდის ჩვენთან, ადმინისტრატორი ამუშავებს ამ ინფორმაციას და შემდეგ ჩნდება აი ესეთი სახით. აი შეხედეთ და როცა შემდგომში სურველს ნებისმიერ შეუძლია თავისუფლად მივიდეს და აჭიროს ამ იმას და ნახოს სად არის ეს შავი წერტილი, რა მიზეზით მოხდა შემთხვევა და ამ გამოიწვია, ვინ იყო ჩართული. ესე იგი პატარა ინფორმაციული აღწერაც არის და შენ საშუალებას გაძლევს ანალიზის გააკეთო. ესე იგი გამოდის, რომ მოქალაქე ვინც ინფორმაციას ჩაგვირთავს, თავისთავად ანალიზსაც აკეთებს. და ჩვენ ვაანალიზებთ მერე იმათან ერთად, ხო, მოქალაქეებთან ერთად. And this project we haven't started with a big campaign yet. This is only you know about this and a few other people. But we're going to start a big nationwide campaign, and this is 100% Georgian project. So if it goes well here, we're going to try to market the Georgian project also in other countries. Is it yes? 100% Kartuli project here. But is it like that? It's in Georgia. In. But the Kartuli is for sale. But you know what's here? That two of Karga Zawida is project. That we want to make. It's the Petro is project. Zawida is pagan. It's 20 years. Can you tell me about that? So. ეს მადლობა. აი ეს არის ჩვენი პროექტი. პრეზენტაციას უფრო დავუყურეთ. ყველა რას ფიქრობთ, როგორი პროექტია ეს? ზოგადად შეგეკმათ ეხლა წარმოგვიდგინე ამის შეკითხვები თუ გაქვთ, აი შეგიძლიათ ნებისმიერ დროს ვკითხოთ. ძირითადი არსი პროექტის ეს არის, რომ ესე იგი ტექნოლოგიების გამოყენებით მოქალაქეები გახდნენ აქტიური, ჩართული, ინფორმირებული საგზაო უსაფრთხოების საკითხებზე და ესე იგი აქ თავარი რა არის, თუ მოქალაქე გახდა აქტიური, ესე იგი და ესე იგი მოქალაქეები მიმართავენ ადგილობრივ ხელისუფლებას ამ საკითხის მოგვარებაზე, გამოდის რომ ხელისუფლება ვალდებულია რეაქცია მოახდინოს, მედია უფრო აქტიურია, ესე იგი მთელი საზოგადოება ჩაერთვება ამ საკითხის მიმართ ყურადღებაში და ამ საკითხის მიმართ ყურადღება არის კივილთან ერთად თავიდან არ გამისვია ხაზი, არის დიდი ეკონომიკური ზარალი ქვეყნისთვის და რატო? ყოველწლიურად საქართველოს ბიუჯეტი მსოფლიო ბანკის გათვლებით, სხვადასხვა ექსპერტების გათვლებით 100 მილიონზე მეტს ხარჯავს საგზაო ტრამვებზე, საგზაო შემთხვევების შედეგად ზარალის ანაზღაურებაზე. და ეხლა რა გამოდის? თუ ჩვენ ამ პატარა პროექტით და სხვა ძალისხმევით, რომელიც სახელმწიფო ინსტიტუტების მიდან განხორციელდება, ჩვენ ჩავდებთ პატარა ინვესტიციებს, ესე იგი. გამოდის რომ ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი ავიცილოთ თავიდან, ეს ავარია. მართლა ამის აცილება შესაძლებელია პატარა რასაც ქვია ინვესტიციები, თუ გინდა ინვესტიციები დავარქვათ. დღეს როცა საქართველოს სავალდებულო დაზღვა შემოდის, ხო? ესე იგი ყველა მართლა დაგვიფარულა ასეთ შემთხვევაზე სახელმწიფო უნდა იხადოს. ესე იგი სახელმწიფოს ინტერესის არის სახელმწიფო ინსტიტუტების რომ აქტიური იყოს როგორც ამ პროექტში ზოგადად საგზაო უსაფრთხოებაზე. და ჩვენ გვინდა რომ ყველა სახელმწიფო ინსტიტუტის პრიორიტეტი იყოს, ეს იყოს ჯანდაცვის სამინისტროს პრიორიტეტი, იყოს განათლების პრიორიტეტი, როგორც განათლების პრობლემა და მარტო შინაგან საქმეთა სამინისტრო არ იყოს, ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი, კერძო სექტორი, მედია, მოქალაქეები ერთობლივად ცდილობდნენ ამ პრობლემაზე მუშაობას. იმიტომ რომ ტრანსპორტის რაოდენობის გაორმაგება მოსალოდნელი მომავალი 10 წელი, მობილურობა თავისთავად იზრდება მოქალაქეების და ჩვენი პროექტის მიზანი არის რომ შეიქმნას ონლაინ რუკა 1 წლის მერე, როცა ეს პროექტი და იქნება ონლაინ რუკა, სადაც როგორც საქართველოს ყველა შეიძლება ნახოს ინფორმაცია ამ შავი წერტილების შეტოს, თქვენც აი მაგალითად თბილისში ხართ, ხო? რომელ რაიონში? ვარკეთილში. აი თქვენ გეწოდინებათ სიყვარული, თქვენ თუ ვარ იქაური მოსახლეობა იაქტიურია ვარკეთილში, სად არის ეს წერტილები? ხო თქვენ სხვა საინტერესოა. ეკონომიკით ესე მოგვარებადი ის პოზე. ეა იგივეა, ჩემი დროს უნდა გავყავს, არ არის გადასასვლელი. აი. და ახლა მიმართო სახელმწიფოს როლის გააკეთე თან მაგალითად გადასასვლელი. კი, ამ შეიძლება დაზუნი პოზიციები. ხო, შეჭკარი შეიძლება, ხო? შეიძლება. ეგენი არ არის. და მიწევს ყოველდღე ჩავიდე დავიღალი ბავშვი. ხო, და არა და იქ რო გადავიდე საფრთხეა. ბათო და საფრთხე დაიჭერადია. ხო, და ჩქარადია. ესე იგი რა არის? მარტივად რა არის? პირველადი რაც არის. ხო, არ არის ეს
ხებრა დითხარჯებთან დაკავშირებული. Ხო არ არის ეს შუბნიშანი დითხარჯებთან? Თუ იქ 1000-ობით ბავშვი გადადის ყოველდღე, ხო? ესე იგი სიჩქარის შემცირებასთან ერთად აი პატარა მონაკვეთის გამოჩენა ხო შეიძლება? ეს სამუდაიეა. ხო, აი ესეთი ადგილები ბევრია საქართველოში, ხო? სადაც საგზაო უსაფრთხოების თავარი პრინციპი არის, თუ გინდა უსაფრთხოება იყოს დაცული, მანქან რასაც ქვია, სხვადასხვა მონაწილეების ერთმანეთთან შეიძლება ნაღლები კონტაქტის საშუალების მიცემა. დიდი სატვირთო მანქანები, რაც შეიძლება ნაღლები უნდა იყოს ქალაქში, იმიტომ რომ მათა უზარმაზარი მასა, ენერგია და ისინი თუ სამწუხაროდ მაშინ ვერ გადა აი დიდი სატვირთო მანქანების პატარა მოქალაქეებს ერთმანეთთან სეპარაცია, ერთმანეთის აი ამ ყველა სეგმენტისთვის თავისი ადგილების შექმნა. აი ეს არის კონკრეტული მაგალითი. და ამის მოგვარება ჩვენ რას გავა, ჩვენ ისეთ ადგილებს აღმოვაჩენთ, სადაც ყოველ რაღაც პრობლემაა დიდი, სადაც არის ესეთი შემთხვევები და სადაც საფრთხე არის. ჩვენ ვეცდებით ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად თქვენი იმით რომ დავასაბუთოთ რომ აი ამ სკოლის წინ კონკრეტულად ხდება ეს, ხალხი ვერ გადადის, არის საშიში, რომ გაკეთდეს ელემენტარული უსაფრთხოების ზომები, ინფრასტრუქტურა განვითარდეს ამ მიმართ. ამაზე ვიმუშავებთ. ეხლა ეს ინფორმაცია თქვენ ამბობთ, რა ზოგადად იმ იქ ვინ ცხოვრობს, იქაურმა მოქალაქეებმაც უნდა დაასრულონ, რომ ეს რეალურად პრობლემაა, ხო გამიგეთ? თუ ეხლა ერთეული შემთხვევა ყველგან შეიძლება, რა საუბარია ისეთ ადგილებზე, სადაც მუდმივად არის სკოლა, ეხლა სკოლა სხვა ხო არავინ არ აიღებს იქიდან, ხო? ხო, იქ იქნება ბავშვები, ხო ივლიან, ესე იგი ეს ადგილი არის ისეთი, რომ რომელიც თითქოს ყურადღება და ამის მოგვარებაზე ჩვენ მიმუშავებთ ადგილობრივ ხელისუფლებასთან და სხვასთან და მივეუბნებით და დაუსაბუთებთ ამას. რატომ არის პრობლემური? აი ეს აღმოცება იმდენად რომ მოსახლეობისგან იმედ არ იქნება უცებ თვითონ ნახოთ სოთები გადაგვიყოთ ის სკოლა. ხო და ეს არის თუ უნდა სურათი უნდა გადაიღოთ, უნდა ატვირთოთ რომ აი ეს რატოა პრობლემა, რა ხდება ის რომელ საათში, ხო? ეს არის ეს პროექტი რომ და ჩვენ ვეცდებით რა თქმა უნდა როგორ დავასაბუთოთ და ვეცადოთ ამის მოგვარებაზე. და ეს უკვე იქნება. ნიშნების მოწესრიგებაზე იქნება. ჩვენ რაღაც პატარა რესურსები გვაქვს, მაგრამ ჩვენ ვეცდებით უფრო დიდი რესურსებიც მოვიზრდოთ, მე როცა გვეცოდინება კონკრეტულად კიდევ რა ხდება და როგორ, ხო ესე აქვს. ხო და აი იმაზეა დამოკიდებულება, ჩვენ ხო უნდა ვიცოდეთ ეს კონკრეტულად სად არის. ახლა ზოგადად და აი ესეთი ეს უკვე იქნება ეს მეფი. კიდევ აი თარიღში დამონტაჟება გათვალისწინებული გამოთხელებელი ნიშნების ზოგიერთი ადგილის შეკეთება, ვებპორტალი შეიქმნება, ინფო კამპანიები ჩატარება. და თავარი ის არის რომ ეს ადგილი მე სიტყვაზე იქ ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად შემოწება რამდენად პრობლემურია. და ლოგო არის მარტივი რომ და მიზანი არის მარტივი რომ ეს გზა იყოს უსაფრთხო და მეგობრული ყველასთვის. და ამას გავაკეთებ, ჩვენ თუ ერთობლივად გავხდით ამ პროექტს, რაც შეიძლება მეტ აქტიურად ჩავერთვებით ამ პროექტში, მეტი ინფორმაცია დაიდება, მეტი ინფორმაციის ანალიზი მოხდება, მეტი კამპანია ჩატარდება, მეტი ადგილებზე შემოწმება მოხდება და ამიტომ თქვენი იმედი გვაქვს, რომ სტუდენტები განსაკუთრებით აი კონკრეტულ ადგილებში თვითონ ჩაერთვებიან და რომ მიაწოდოთ ინფორმაცია, ხო? რომ აი ეს პროექტი ხორციელდება. პროექტი ღია ყველასთვის, ყველა შეუძლია აქ მონაწილეობა. ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს ალბათი აქტიური მონაწილეების წახალისებაც და ვიმედოვნებ, რომ სადღაც 1 წლის მერე 10 იქნება თუ რამდენიც იქნება, ჩვენ ვეცდებით მაქსიმალურად მეტი ადგილი გამოვალონ და გავაუმჯობესოთ. ეს არის მიზანი, პრაქტიკული რაღაცა პრაქტიკულად შეიცვალოს ადამიანებისთვის უკეთესობისკენ ის ზაც ინფრასტრუქტურას და უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოთ. ეს დიდი მადლობა და აი ხოთ რომ უნივერსიტეტის სტუდენტებში გაავცელოთ თქვენ აი ეს პროექტი რო არსებობს. ჩვენი გვერდი არის მეგობრული გზები Facebook-ზე, სადაც ყოველდღურად ნახდება ინფორმაცია. თუ ჩვენ მოგცემთ ახლა ჩვენ ბარათებს და ვიკონტაქტოთ. ვითანამშრომლოთ ამ პროექტის გარეშე. Я просто не хочу, да, потому что там персонаж, ну, Марко Потос, а я сам не знаю, как его. Того? Видео сам, вообще, если бы вам. И. Фуай, я хочу, я тебе говорю, назад, О, я же видел, а что с Ашолем, я говорю, я Элва, и он арис, пасу, я верю, я им технику компоненты, да, видео с Ашолем, а зарис.
almost any file would work, audio, video, photo, quite a penny. Thank you.